მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა მოკლე ჩართვა. როგორც იცით, ეს არის გადაცემა, სადაც თქვენ გაქვთ საშუალება გამოთქვათ თქვენი მოსაზრებები. დღეს ჩვენ ვაგრძელებთ თემას ბუნებრივია საზღვრის გადმოწევა, ეს არის მთავარი თემა და ერთი გადაცემით ვერ შემოვიფარგლებოდით. გვაინტერესებს თქვენი მოსაზრება, რას ფიქრობთ აბაშიძე კარასინის ფორმატზე. არიან ადამიანები, რომლებიც მოუწოდებენ მთავრობას, რომ პროტესტის ნიშნად შეწყვიტოს ეს ფორმატი, საერთოდ გაუქმდეს ეს მოლაპარაკებები, მაგრამ მაგალითად კახა კალაძეა თქვა, რომ პირიქით უნდა გაფართოვდეს ან შეიცვალოს ეს ფორმატი საერთოდ და უფრო სხვა ეტაპზე უნდა გადავიდეთ მოლაპარაკებების რუსეთთან. რას ფიქრობთ ამის შესახებ? დაგვირეკეთ, გამოთქვით თქვენი მოსაზრებები. მანამდე კი მოდით ნახოთ ქუჩის გამოკითხვა. Ну, ალბათ უნდა გაგრძელდეს. რაღაცა ცოტა ფორმა უნდა შეიცვალოს, ალბათ უნდა უფრო გამკაცრდეს და კაფეოთ ჩამოყალიბდეს ჩვენი პოზიცია და ალბათ უფრო უნდა მონტანი იქნება ეს ხერო გოდიკო. ვერ გეტყვი, ძალიან რთული საკითხია, როცა საქმე ეხება რუსეთს. ნამდვილად ძალიან რთულია, მაგრამ აი ესეც სულ მოჭრა და ერთი ხელის მოსმით ისა, მე მგონი დიალოგი მაინც რაღაცა ფორმით უნდა გაგრძელდეს. მე მგონი უნდა გაფართოვდეს. ნატო. Ну, რაღაც უნდა შეიცვალოს, არაფერი არ იცვლება ჯერჯერობით. იქნებ რაღაცა შეიცვალოს ბოლოს და ბოლოს, ხო? ძალიან მეწოდება ეს საზღვრის პირა სოფლები, ძალიან. მე მაგათად კიდე მგონია, რომ აი იქნება თუ საზღვარზე იდგება ჩვენი პოლიცია, ან პატრული, ან ვიღაც, რომ რაღაცა დაცვა იგრძნო ჩვენმა მოსახლეობამ, იქ მაცხოვრებლებმა. აი ამაზეც უნდა იყოს მოლაპარაკება. შეწყდეს უნდა. იმიტომ რომ არაფერი არ მოიტანა ამან და ეხლა ტყუილად ხო არ შეიძლება მუდმივად ამის იმე დადვიყოთ. რაღაცა უნდა შეიცვალოს, ფორმატი ეტყობა. ვერ პოულობთ ენას რუსეთთან და რა ვქნა. უნდა შეწყდეს აუცილებლად. იმიტომ რომ არაფერი მოუტანია ამ ფორმატს ჩვენს. არც მოიტანს. უნდა შეწყდეს. შედეგი. კიდე გადმოსწიეს საზღვარი. შედეგს ხედავთ რამე ეს? უბრალოდ დამცირებაა მეტი არაფერი. მე თავს გრძნობ დამცირებულად. მე თქვენ უნდა გააგრძელდა შეხვედრებიდან და მივიდნენ საბოლოოდ დასკვნა კონსესუსამდე. აბაშიძე არ არის ის კაცი, რომ რამე შეეშალოს ერთთან დაკავშირებით და დანარჩენი აი ღმერთს დაცილებულია სულ რა. უნდა გააგრძელონ. იქნებ რამე შედეგი გამოიღოს. თავარია გაეჭეს პასუხი მას თუ რა ფორმატით მიმდინარეობს დღეს. ანუ რამდენად გვაჭყობთ ჩვენ დღეს აი ამ ფორმატით მოლაპარაკება. და მე უფრო შეიძლება დაიშვა შეკითხვა უნდა შეწყდეს თუ არა ეს მოლაპარაკება. ანუ ამ ფორმით რა თქმა უნდა შეწყდეს ეს მოლაპარაკება, ით უმეტეს აი რაც მოხდა ამ ბოლო ხანებში. საჭიროა. ახლა ეგრეთ რო დავყარკოთ ეს ბერკეტიც არი ვარგებს. რატო ფიქრობთ? ერთთან ახლოს უნდა იყო, უფრო უნდა ესაუბრო. ხო, ყველაფერს აკითხებზე, ვიდრე მიატოვო ის. მოდის ამ ხელა იმპერია. ხო, შენ რაც უკვერდებით, ვარდი ელაპარაკი. უნდა გაფარდოს, რა თქმა უნდა. რატო? საჭირო, აბა რა არის საჭირო? არ არის საჭირო, თქვენ როგორ ფიქრობთ? საჭირო, უნდა გაფარდოს, აბა ომი გვინდა. მოკლედ ასეთია ჩვენი თანამოქალაქეების მოსაზრებები. თქვენ რას ფიქრობთ? დაგვირეკეთ 2317339 ეს არის ჩვენი ტელეფონის ნომრები, ჩვენი Skype-ის მისამართია მოკლედ ჩართვა. მოკლედ ველოდები თქვენს ზარებს, გამარჯობა, გისმენთ. ანუ გამარჯობა, მე რა ფიქრობ? ესე იგი, იცი რაზე ვარ გაოცებული? ეს ხალხი ტელევიზორს არ უყურებს, რადიოს არ უსმენს. ესე იგი, აბაშიძის ფორმატი არ გულისხმობს იმის, რა ქვია, საზღვრების გადაწევა, გადმოწევას, თქო ეს არის ეკონომიკურ საკითხებზე ხო ფორმატი და არაფერი არ მოიტანა. რო ამბობენ, რატო არ მოიტანა? ერთი კითხონ რამ გლეხებს, კითხონ სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ხალხს, ჩვენ ხალხს კითხონ, მოიტანა თუ არ მოიტანა მათთვის შეღავათი და რა შეიძლება შეწყდეს თუ რატომ უნდა შეწყდეს? ერთი იქნებ ვინმე მითხრას. რა ომი დაიწყოთ იმის განცხადება გააკეთოს რომ ნანო. არა, საუბარი აქვს რომ რა შედეგი აქვს ამ ყველაფერს და ასე შემდეგ. შენც მაგას ფიქრობ რომ რა შედეგი აქვს? Ну, ეხა პოლიტიკურ თვალსაზრისით შედეგი არ აქვს, ჰუმანიტარულ თვალსაზრისით აქვს. ფორმატი პოლიტიკურ თვალსაზრისით არ გულისხმობს, ხო? ხო, და ამაზე არის საუბარი, გადავიდესო კალაძე ითხოვს ამ ეტაპზე, რომ პოლიტიკურ დიალოგი. რატო შენ ვიფორმატი არ თებობ და
რატო გავაკეთო დუბლირება? Კარგით, გასაგებია. თქვენ ესე არ შეწყვეტას ეხლობი და არც გაფართოებას. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმენთ, გამარჯობა. მოგესალმები, ბატონო მერა. დიახ, გისმენთ. ბატონო მერა, უნდა შეწყდეს. სამი წელია და არავითარი შედეგი ამ მოლაპარაკებას არ მოუტანია. არა, ჰუმანიტარული თვალსაზრისით აქვს შედეგი. ჰუმანიტარული შედეგი. ეკონომიკური თვალსაზრისით? ჰუმანიტარული საკითხები. ჰუმანიტარული თვალსაზრისით ახლა აქ, მაგრამ არც ეს ნულოვანი შედეგი ძალიან ძალიან მცირე. ჰუმანიტარული საკითხების თვალსაზრისით მე. არა, ჩვენ გვინდა პოლიტიკური საკითხები. უნდა შეწყდეს ეს კარასინია ბაშიძის მოლაპარაკება და უნდა ჩაენაცვლოს პრეზიდენტის აპარატი, ამდან პრემიერ-მინისტრის აპარატი. რისკის გვინდა აბა პრეზიდენტი, რისკის გვინდა აბა თუ არაფერს არ გააკეთებს. და პარასის აბაშიძე პრემიერ-მინისტრის წარმომადგენელია და ჩათვალეთ რომ ესა. აბაშიძე ხო პრემიერ-მინისტრის წარმომადგენელია. და წარმომადგენელი რო არის ობა, უშუალო წარმომადგენელი უნდა იყოს ხელისუფლების ხელისუფლებაში არ არის ეს კაცი და ხელისუფლებაში უნდა აბა ცაცაკეგერ ბურჯანაძესავით ცაცაკე ხო არ ვიულით სულ ყველა რაც არის. ხელისუფლება უნდა ჩაერიოს. ხელისუფლება აბაშიძე ბატონო, ხელისუფლება პრემიერის წარმომადგენელი არის ოფიციალური თანამდებობა, ასე რომ მაგაზე უშფოთავთ ხელისუფლება ზურაბ აბაშიძე. ო, ასე მე არ ვიცი მაგრამ. კარგით ბატონო, დიდი მადლობა. მოკლედ დაგვირეკეთ 237-139, 238-139. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, მერო. დიახ. როგორო ხართ? აი, რო ეძახენ შედეგი არ არის. თქვენ ეგრე პიკრობ. აბა ის მშობლებს შეეკითხეთ. აბაშიძე რო ლაპარაკობდა ისა ჯაშუშებით რო გამოუშვა, აი ზუსტად ეს ფორმატი გააკეტა, რო არ მინდა ეხლა ჯაშუშებს ლაპარაკო. ხო, ჩვენ უბრალოდ საუბრობთ რო პოლიტიკური შედეგი რო დადგეს, უნდა გაფართოვდეს თუ უნდა შეწყდეს. მშობლებს შეეკითხეთ, არის შედეგი, ვინც გამოუშვა. გავიგე, მეც ვაღიარე რო ჰუმანიტარული საკითხები და მაინტერესებს კალაშნიკევებს სროლა, ეს არის გამოსავალი ორ და მაინტერესებს ეხლა გამოსავალი არის რა, ნაც დემოკრატები რო სელფის ჩავიდნენ და იქ იღებდნენ და მოუწოდებენ რო პუტინის ანკეზე უნდა წამოვიდეს ეს სტავრობა, ეს არის გამოსავალი? კი ბატონო, გასაგებია თქვენი მოსაზრება, გასაგებია, დიდი მადლობა. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. დიახ, გისმენთ. მე ვფიქრობ ეს ნაბიჯი რუსეთის არის ძალიან უსუსური ნაბიჯი. არასწორი ნაბიჯია, მე ვფიქრობ როგორც ჩვენთვის, ისე თავად რუსეთისთვის. ჰუმანიტარული საკითხები, თქვენთვის ჰუმანიტარული საკითხები არაბაშიდან დაკავშირებით და ეს არამატო ჰუმანიტარული, არამედ როგორც ქალბატონ მოძანა ეკონომიკური საკითხებია, რომელიც ჩვენი სოფლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ცხოვრები ადამიანებისთვის. ხოლო თუ გნებავთ ან ვისაც ნებავსო ფორმატი აიწიოს უფრო მაღალ დონეზე, ეს შეგიძლიათ აბაშიძე კარასინის ან თვითონაც ბატონ აბაშიძეს დაავალო და სხვა საკითხებზე დაიწყოს საუბარი, ხოლო მთავრობას თუ არ ნებავს, მაშინ სხვა ფორმატი შექმნას ან საგარეო საქმეთა სამინისტროს ან საბოლოო ჯამში გაგვაგებინეთ რა გინდათ ბატონებო, რა საკითხებზე უნდა შევთანხმდეთ რუსეთთან, დააყენეთ საკითხებით რომ რუსეთის პოზიციებიც გავიგოთ. ასე სიგნალებს დაამდე უნდა იცხოვროს ქვეყანა არ მისმის რა და მეორე კონფლიქტები ხდება და რატო ხდებაო და მოლაპარაკებებზე არ მიდიხარ, არ ელაპარაკებით აგერ უკრაინა ომშია და ესე იგი ერთმანეთს ელაპარაკებენ და ჩვენ აგერ ვზივართ და მეორე პრობლემა. თუმცა რუსეთმა ძალიან სუსტი ნაბიჯი გადადგა, როცა ჩვენი ნავთობსადენი ეგრეთ წოდებულ პრობლემები შეგვიქნა. ეს მისთვის ძალიან დიდი წამგებიანი ნაბიჯი იყო. მადლობა. კარგი, დიდი მადლობა. მოკლედ, თქვენი აზრით, უნდა შეწყდეს აბაშიძე კარასინის მოლაპარაკებები თუ პირიქით ფორმატი უნდა გაფართოვდეს და სხვა დონეზე ავიდეს მოლაპარაკებები? გამარჯობა, გისმენთ. დიახ, გისმენთ. აბაშიძე არის რუსი ჩინოვნიკი, ყველანაირად რუსია, იქ განათლება მიღებული და მე ძალიან მეეჭება რომ მაგან რამე ისეთ უცხას იკარახს, რომელიც მის მეგობარია და ჩვენ წაგვადგება. ზოგადად ძალიან მეინტერესებს რა ველაპარაკება რა. და ეს ხო გამოვიდეს, ჩაატაროს პრესკონფერენცია და დადოს შედეგები, რაც მაგან კარასინთან საუბრისას მიახდი. არ შეიძლება საიდუმლო თემებს განიხილოს. არა, შედეგები ხო ბევრჯერ იყო საუბარი, ეს არის პირდაპირ ავია მიმოსვლა. არ ველაპარაკება, ბატონო მერე დაგხსინით ახლა. პროდუქცია, არა, საუბარი არის ჰუმანიტარულ საკითხებზე. რა ჰუმანიტარულზე, ვისაც უნდა მაგათი ჰუმანიზმი. ხო, აი ეს სხვა საკითხია. ისინი რაღაც მოგვიტანეს საზღვარი, რას ველაპარაკებით ახლა? გასაგებია, ქალბატონო, ნერვიულობთ. გასაგებია, გასაგებია. მადლობთ, უბრალოდ აქ საუბარია რაზე, რომ ეს ფორმატი ითვალისწინებს ხო ჰუმანიტარულ საკითხებზე მოლაპარაკებას. ეს მოლაპარაკებები მიმდინარეობს, რაღაცებზე შეთანხმება შედგა, მაგალითად პროდუქცია, იგივე ჯაშუშების გათავისუფლება, ეს იგივე იქნება თქვა პირდაპირ რეისების აღდგენა, ასე შემდეგ. მაგრამ რაც მთავარია, პოლიტიკური საკითხები, ოკუპაცია არ გვარდება და არის კითხვა
ხო, შევწყვიტოთ თუ გავაფართოვოთ ეს ფორმატი და გაქვთ რემედი რომ მოლაპარაკებით რაიმე მოგვარდება. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, ბატონო მერაბი. დიახ. როგორც თქვენ თქვით, კალაცეს აინტერესებს იმ აბსურდული განცხადების შემდეგ ეთყობა რა ჭკუაზია რუსეთი და ამას ხასიც გაუსვა წინა გადაცემაში ირაკლი ქვეფსიაშვილმა რომ საჭიროა დიპლომატიური მოლაპარაკებები, იმიტომ რომ ეხლა თავის თავაცხადია შეუძლია აბასიჯეს გაარკვიოს აი ეს აბსურდული გადაცემა რომ რუსეთი დარჩებიან იმ ტერიტორიაზე ოსების სახით თუ 1 კილომეტრი თუ ჩამოწე 1 კილომეტრ ნახევარში კალაძე და ახალი მას გააკეთებს იქაც ჩამოწოდებიან ეს ამ თავერი გასარკვევი იმიტომ რომ ამისი პროვოცირება ჩვენ მივეთით რუსეთს იმიტომ რომ ჩვენ დავდექით რუსების ეკონომიკური მხუთავების გვერდზე და ეხლა ხიდაშელის კონტროლშმაც ამას ხელი შეუწყო იმიტომ რომ კალასანია გააბრაზებს რუსეთს თუ ხიდაშელი ნატოს სახით რუსებითის მაგას მნიშვნელობა აქვს ზუსტად ეგ აინტერესებს რომ რაჭკუაზია რუსეთი ის მაინც და მაინც მოითხოვს ბიპისგან გადასახადს და გაჩერდება იქ თუ იმ შემთხვევაში თუ საქართველოს ჩამოწევს კილომეტრ ნახევარით ახალმის გაიყვანს იქაც კარგი საბოლოოდ უნდა შეწყდეს უნდა გაფართოვოს ეს აინტერესებს თორე იმის ინიციატორები არიან ჩვენი ვაი ბიზნესმენები რომლების გამოც მილიონ ისე თითქმის მილიონად და უნდა შეწყდეს უნდა გაფართოვდეს ფორმატი ის არჩენს იმას და რუსეთი იმის მეშვეობით კარგი მაგრამ სამწუხაროდ კითხვაზე პირდაპირ ამპასუხობთ კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმენ და შემდეგ Facebook-ის კომენტარებს წავიკითხავ გამარჯობა მე ვეთახმები სრულად პირველ ქალბატონს რომელიც გამოვიდა რომ კი არ უნდა შეწყდეს კიდევაც უნდა გაფართოვდეს მოლაპარაკებები მათ შორის და რაც თავარია კიდევ უნდა ჩაერთნონ უმაგრესი თანამდებობის პირები ჩვენ სხვანაირად ვერანაირად ალტერნატივა აქვს დიალოგის გარეშე ჩვენ ვერაფერს ვერ გავაწყობთ რუსებთან არც ფიზიკურად არც აი მატერიალურად და ყველანაირად მე ესემ წამს რომ უნდა გაფართოვოს ეს მოლაპარაკები. არავითარ შემთხვევაში გავიბუტოთ, ვის გავიბუტოთ? ჩვენ გვაქვს ოკუპირებული რუსეთის ტერიტორიები თუ როგორ არის საქმე? ვერ გარიგე. ჩვენა გვაქვს შესახვეთთან საქმე. კი, თუ ოღონდაც რაღაცა დათმობაზე წავიდეს რუსეთის ჩვენთან და რატომაც არ უნდა შევეხოთო თუნდაც? აი ამთან ამაზე გასაგებია, გასაგებია. დიდი მადლობა. მოდით Facebook-ის კომენტარები ნახოთ, მაგრამ კეთილ ლაგვილავა გწერ, შეჩერებას რა აზრი აქვს, თორე შეჩერდეს. კიდევ დიალოგის ჯობიაო. ცხოიძე ნინო შეჩერება დაუშვებელია და თუ გაფართოვება მოხერხდება კარგი იქნება რა თქმა უნდა სხვა ფორმატი გარდა შეშფოთებისა გვაქვსო ნიკა გვენეტაძე ეს მთავრობა უნდა შეჩერდეს მთლიანად სოფო ეჯიბაძე შეჩერდეს გაგრძელდეს უნდა მოხდეს ევროკავშირის მეთვალყურების ქვეშ და არა ისე რომ ბუჩქებში საუბრობდნენ და კაცი შვილმა არ იცოდეს რა საუბრობენ და მეორე ევროპას ეხვეწებოდნენ არიქა გვიშველეოდა კიდევ აბაშიძემ თავი დაანებოს დაბოლებას თითქოს მაგის და კარასინის შედეგია წვანილების შეტანა ჩვენს და რუსებს სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში ვარ და იმეგიდით მიხედონ მაგ საქმეს რომ მანამდეც ვიყავიყო ვიყავით უფრო სწორად სავაჭრო ორგანიზაციაში რუსეთის სააკაშვილის დრო შევიდა სავაჭრო ორგანიზაციაში მაგრამ ამის უფლებას მაინც არ გვაძლევდა ნაილი ცინცხალაძე დიალოგი საჭიროც არის და აუცილებელი ეს ქვეყნების პოლიტიკური გამოცდილება და უნდა გამოვიყენოთ სხვა გამოსავალი ჩვენ არ გვაქვს დიალოგი მთავარ საკითხებზე უნდა მიდიოდეს ჰუმანიტარულ საკითხებზე ძირითადი საკითხებიდან ყურადღების გადატანა რამდენადაც შედის ჩვენს ინტერესებში კი ხედავთ ფიქრობ ეს მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი საზოგადოების ბრძანებლობის შემცირებას ისახავს გრძნობელობის შემცირებას ისახავს მისდათ იმ საკითხების მიმართ რასაც ქვია ოკუპაცია და ასე შემდეგ სალი მეტრეველი აზრიან თემებზე თუ იქნება საუბარი ჯობია გაგრძელდეს და როგორც დღეს არის მაგას არანაირი აზრი არ აქვს და შოთა თაბაგარი ჯობია აბაშიძის მაგერ თია გაუშვათ და იქნება წულუკიანი კარასინის ფორმატი ნუ ასეთი იყო კომენტარები თქვენ რას ფიქრობთ ამ თემაზე გამარჯობა გამარჯობა, თუ გესმით ჩემ. ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობა, ბატონო მერე. მოგესალმებით. მოგესალმებით. ერთადერთი ჩვენი საშველი იქნება, რომ წავიდეს პრემიერ-მინისტრი და ფიქრებ ჩააწყონ პუტინთან საქმე და ის ჩვენი მაგარი პრეზიდენტი იქნება რაღაცი შეეხვეწოს პუტინს, რომ აი ეს გადმოწეული ტერიტორია ჯერ ცოტათ ისევ გადაწიოს და მერე კარგად რო ვიქნებით შეიძლება ეს ტერიტორია ვისი მეცე ხართ რომელი ევროპა რომელი ამერიკა ვინ დაგეხმარებათ რაცია ლაპარაკი კარგით რა ვქნათ რა ალო რა ვქნათ რა მეთქი აი რა უნდა ვქნათ 61 წელში რომ ვიყავი ჯარში 60 წელს ვაშენებდნენ ბერლინში ბოლოს დავამთავრე მე კრაინის ევერში ბუხტა ციგზიდან ალიასკა დაშორებული 650 კი მერე რომელი ჯობდა რომელი მაგალითად ძალიან ძლიერი რუსეთი რითი ევროპას დაატუღებს ხო და რა უკვეთ მეთქი გეკითხები რაზეა ლაპარაკი რომელი
შეშ ხოთების გარდა ჩვენ არავინა არ დაგვეხმარება. ჩვენი თავის ბატონ პატრონებს. გამოსავალს რაში ხედავთ ვეთქი გეკითხებით კაც. გამოსავალს რაში ხედავთ? გამოსავალს უნდა წავიდეთ პრემიერ-მინისტრი და პრეზიდენტი. იქნება პუტინს და ყოლაპარკი. გასაგებია. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. ადო? დია, გისმენთ. დია, გამარჯობათ. ისმის? გისმენთ, გისმენთ. ო, კაც ძალიან კაი. მეც ფიქრობ, რომ უნდა გაპარტოვდეს აუცილებლად ფორმატი უფრო უნდა გაპარტოვდეს. მე მგონია, кай იქნება თუ ბატონი ვასილიჩი წავა მოსკოვში, იქ ქურდებთან დაელაპარაკება რა. ვასილიჩი ვინ არის კაცო? გივი ვასილიევიჩი. აა. ო, იქ ქურდებს დაელაპარაკება რაღაცა. ბარნოვი გავგზავნოთ. ძალიან кай კანდიდატურა. კი ბატონო. ბოკერია გავგზავნოთ. მე მგონი რაღაც გვეშვენება. სხვა ვერაფერს ვერ ხედავ. გასაგებია. კარგით. დიდი მადლობა თქვენი მოსაზრებით. გასაგებია. თქვენ რას ფიქრობთ? აბაშიძე კარასის ფორმატ უნდა შეეწყოს თუ უნდა გაფართოვდეს ეს ჩვენი შეკითხვა? გამარჯობა, გისმენთ. მე რა გამარჯობა. აი სამი წელიწადი ხდება, რაც ქართული ოცნება მოიდა და ხედავთ რომ ერთი, აი ერთი ნაბიჯია გადავიდიათ, არა ფსიქოლოგიურად არაფერი აინტერესებს. არც ჩასვლა, არც ასვლა. არ დალაპარაკება, მოლაპარაკება, არაფერი, ნახა აბაშიძე წავიდა, მოვიდა, მე რა მაგით. ძალიან კაია, კაი კაცი და კარგი, შეკითხვაზე მიპასუხეთ, შეკითხვა. ხო, შეკითხვაზე, აი, რაგი პასუხო, სანამ ამ ტერიტორიაზე ამერიკელები გულაობენ, ჩვენ ასეთ პერიოდში ვიქნებით. აი, კარგი პასუხი, მეც არაფერი. კარგი, ბატონო. გასაგებია თქვენი მოსაზრებაც, კიდევ ერთი მაყურებელი ხაზზე, გამარჯობა. გამარჯობა, ძმერო. დიახ, გისმენთ. აა, მე რა ვთქვი? ხوارებარება ვინმეს ეჭვი რომ რუსეთმა ჩვენი მწვანელი და ღვინოროშოშო იმისათვის რომ ჩვენი სოფლის მეურნეობა განავითაროს. არა ალბათ, ხო? ამიტომ მას გააკეთა ეს რომ ჩვენში რაც შეიძლება მეტი ხალხი იყოს რუსეთზე დამოკიდებული. აი ხო ხავდალ, ახლა რომ რეკავს ხალხი ყველანი ყველანი მეორე მაინც რუსეთთან დაახლოებას რუსეთთან და ეს გააკეთა მან უკრაინაშიც. ხოლო უკრაინაში მწვანელის მაგვრად კონდა გაზი. და ნავთობი. აა აიქცევა ღვინოზე და მწვანილის მეშვეობით. აი ეს უნდა რომ გააკეთოს. აი ახლა პარლამენტის არჩევნები რო იქნება, შევა ბურჯანაძე, შევა ინაშვილი, იქ იქნება უმრავლესობა, ქართული ოცნება უმრავლესობა ვერ მიიღოს, მაგრამ მორუსულები იქნება უმრავლესობა. ისე ჩვენები ორჯერ ყიარო ჩვენ გვინდა ევროპა და ბოლოდღეს როგორც იანი კოჩმა თქვა, ვარი, ასე იყვის ჩვენი ეგ თქვენი პროგნოზია, მაგრამ კითხვაზე რა არის პასუხი? ბატონო? კითხვაზე რა არის პასუხი? კითხვაზე პასუხი ის არის, რომ ამას არაფერი არ ვაკესა, ანკესი გადმოგვიგდეს და ჩვენ უნდა შეწყდეს ეს მოლაპარაკება. უნდა შეწყდეს, ამდა უნდა ილაპარაკოთ, იმ საკითხებზე რაც ვაგებულა. კი ბატონო, გასაგებია. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. გამარჯობა. გესმით ჩემი? ნუ არ ესმის, მოდი მეორე მაყურებელს მოუსმინოთ. გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. იცით რა, თვითონ ეს აბაშიძე ხო არის ანტიქართველი თვითონ. კი, ყველაფერი ეს დიპლომატიური დამთავრებული აქვს, დავის დაჭერა, იცის ყველაფერი, მაგრამ არაფერი ქართული საქმე არასდროს არ გაუკეთებია, აი არც ერთი. და ამიტომ უნდა შეწყდეს და მე მეორეც უნდა აგოს მან პასუხი როგორ ხარ. აი რაზე არის ხოლმე საუბრები? უნდა იყოს რაღაც, აი ოდნავი რაღაც ოდნავ მიმოხილვა ხო შეიძლება იყოს, არა ვიღაცა ხო უნდა დაუშვან იქ. და აი რა გადაწყვეტილება თითოეულ იმაზე, რა საკითხს აყენებს, მაინტერესებს. ისევე როგორც ჟენევის ფორმატი როცა არის. ჟენევის ფორმატი ჩვენ ქართველებს ძალიან გვა უბრალო ხალხს, ჩვეულებრივ მოქალაქეებს გვაინტერესებს იქ ვინ რას ლაპარაკობს, ხო ჩამოდიან მე არ და ტრიპაჩომენ ეს თქვი და ის თქვი, ხო? ფაქტია რომ არ უთქვამთ რა. აი მაინტერესებს რატო არ გვაქვს ჩვენ უფლება რომ მოვისმინოთ იქ ხო ვერ ჩავდივარ და რაღაცა გავიგოთ რომ აი ჩვენმა წარმომადგენლებმა რა თქვეს იქ რა საკითხებია? ფორმატი დახურულია, როცა გამოვლენ და იტყვიან რასაც იტყვიან ის უნდა დაიჯეროთ ან არ დაიჯეროთ. ხო, ეს ჩვენ მაშინ იცით რა არის, რასაც ჩვენები ამბობენ მარტო იმას ნუ გვაჩვენებ და ისინი როგორც მოყვებიან დანარჩენი მხარეები მაშინ ისინი არა ესე იმათი კომენტარებიც არის ხოლმე ხშირად. კარგი, დიდი მადლობა, კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. გისმენთ? გესმით ჩემი? თუ ესმის მაყურებელს? ნუ სამწუხაროდ ისევ არ ესმის, როგორც ჩანს ამ ტელეფონს პრობლემა აქვს.
კიდევ ერთი მაყურებელი გამარჯობა. ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობათ. გისმენთ, ბატონო. მოლაპარაკება უნდა მოხდეს რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობა და უნდა წავიდეს ღარიბაშვილი და ეს ვიღაცა პრეზიდენტი როყავს კიდე ვიღაცა. ვიღაცაა, კაცო. უნდა მოხდეს რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობა. კარგით, ბატონო. გავიგეთ. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინეთ, გამარჯობა. გამარჯობა. გესმით ჩემი? ნუ ამ ტელეფონს აშკარად პრობლემა აქვს. ამიტომ მეორე ტელეფონზე დარეკეთ. ალო. გესმენთ? სახამშვიდობისო. ნამდვილად მოლაპარაკე. დიახ, ალო. დიახ, გესმენთ? გესმენთ, გესმენთ. გამარჯობათ. აუცილებლად უნდა მოხდეს მოლაპარაკების მოლაპარაკება ყოველთვის ჯობია სიჩუმეს და დიპლომატია. კი ბატონო, გაგძლდეს უნდა ასე, უნდა გაფართოვდეს ფორმატი თუ როგორ უნდა. უნდა აიწიოს დონე მოლაპარაკების, არ უნდა იყოს აბაშიძის დონეზე, უნდა ესე იგი დონე რას ქვია, ნუ საგარეო საქმეთა მინისტრის და პრემიერ-მინისტრის დონეზე. და კი ბატონო. ლაპარაკობს ის ქალიო, ანტიქართველიო, აბაში ირაკლი აბაშიძის შვილი, როგორ შეიძლება ანტიქართველიო, ეს ხო უნდა რაღაცას რო ამბობ, ხო უნდა უსმი, ხო უნდა იცოდე რას ამბობ, არა. კი ბატონო, გასაგებია. კიდევ ერთ მაყურებელს მოუსმინოთ, გამარჯობა. ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობა, გესმით, ხო ჩემი? კი ბატონო, მესმის. ყველაფერი ამის რეცეპტი გინდათ გითხრათ ჩემო კარგო? არანაირი მოლაპარაკებების და ისენი არა ეს უნდა გძერდებოდეს თავისთავად მაგრამ ყველაზე პირველი და უმთავრესი საკითხი ყველაზე პირველი ამერიკელების და ევროპელების თარეში აქეთ უნდა აიგრძალოს და ყველაფერი დაალაგდება ჩემო კარგო თარეში რას გულისხმობთ თარეში აი რასაც დღეს აკეთებენ რა გააკეთეს უკრაინა და ანგრიეს ხო ჩვენ დაგვანგრიეს შე ხوارაგონი არ დაგვანგრიეს დაგვანგრიეს ჩემო კარგო ხო და რაში გამოიხატა ეს როგორ თუ რაში გამოიხატა? მთელი 20 წლის განმავლობაში გადახედე მთელი ისტორიას და ნახე რა გამო რაში გამოიხატა. გადავხედე და მარტო რუსეთის აგრესიას ვხედავ ეხლა. ბიჭო, რუსეთის აგრესია კი არა ძმაო, კიდე გეუბნები. ამერიკის და ევროპელების აგრესიას უნდა ჩამოვცილდება და რუსეთთან დაალაგდება უთიერთობა. ხო და გავიგე, მაგრამ რაში გამოიხატა ეს აგრესია მეთქი მკითხულობ. ვიზე იძახთ ამერიკელებზე? ხო. რა გიგიცაკეთო დაგიგრიეს და იძახე რაში გამოიხატა ამერიკელმა დაგიგრიეს თუ რუსებმა აბა ვინ დაგიგრია ჩემო კარგო აბა ვინ დაგიგრია კარგით ბატონო დავით მე მგონი თქვენ ტელევიზორში უკუმა თუ ჩანს ყველაფერი ვერ გეტყვით კიდევ ერთი მაყურებელია გამარჯობა ა უკაცრავად თამთა ასათიანის დრო ყოფილა დიახ გისმენთ თამთა გისმენ სალამები, საღამომშვიდობის. მე რა მივესალმები, რა თქმა უნდა, პალიტრატევის მაყურებელს. ჩვენ ზუსტად 9-ზე ინტერნეტ პალიტრით ვართ, პალიტრატევის პირდაპირ ეთერში და ერთად ვაჯამებთ დღის ყველაზე პოპულარულ ინტერნეტ ამბებს. დღეს ჟურნალისტებმა ოკუპაცია გააპროტესტეს ერთგვარად, მათ ჩამოგლიჯეს ბანერი, გადააგდეს და ასე შემდეგ. ჩვენ ამ თემას მიუძღვით სიუჟეტს და ამის შესახებ ვისაუბრებთ. ასევე ლევან გაბრიაძის ახალი ფილმი გამოდის, წაშალე მეგობრები, რომელმაც მოხსნა ყველანაირი რეკორდი ინტერნეტ სივრცეში და ძალიან ბევრი ნახვა აქვს. ეს არის ფანტასტიკა, საკმაოდ საშიში ფილმი და 16 ივლისს ველოდებით მის პრემიერას და კიდევ ერთი ამბავი ანრი ჯოხაძე დააკავეს გუშინ დომოდედოვოს აეროპორტში და ანრის კომენტარსაც მოვისმენთ ამ საკითხთან დაკავშირებით. არა, ტრანზიტით იმყოფებოდა როგორც ჩანს და ვიზის გარეშე შეექმნა პრობლემები და ასევე გადავავლებთ ერთად თვალს მსოფლიო ინტერნეტ ამბებს. ასე რომ დაგველოდეთ ზუსტად 9-ზე. კი ბატონო, უყურეთ თამთას გადაცემას 9 საათზე, მე კი გემშვიდობებით ხვალ 8:00-ზე შევხვდებით ერთმანეთს.